ქვეყნის ჩაკეტვამ და დაწესებულმა აკრძალვებმა ათასობით ოჯახში ერთადერთ შემომტანად პენსიონერი აქცია. პანდემიის ფონზე მოსახლეობას განსაკუთრებით გაუჭირდა რეგიონებში. გაჩერებული საზოგადოებრივი ტრანსპორტის გამო სოფლის მეურნეობის პროდუქციის რეალიზაცია შეუძლებელი გახდა გორის მუნიციპალიტეტში მცხოვრებლებისთვის. არადა შვილების გამოკვების ერთადერთი წყარო იყო ათასობით ოჯახში, ახლა ასაკოვანი მშობლების პენსიის იმედად არიან. თავად პენსიის რიგებში მდგომი მოქალაქეები დღეს ხელისუფლებისგან რეაგირებას მოითხოვენ და აბობენ, რომ დახმარების გარეშე შიმშილი გარდაუვალი იქნება. ბაშ კითხეს რა უნდა გამოხვიდეოდა პენსიონერიო? იმიტომ мама არა მუშაობს, დედა არა მუშაობს, ბავშვები სამ-სამი ბავშვი მშიურები არიან და ელოდება პენსიას და ისიც ვერ მიგვაქვს. პენსიონერების რიგები ქუჩებში უშევრად დარჩენილი მოსახლეობა და ბრძოლა გადარჩენისთვის. ქვეყანაში მოსახლეობა შიმშილის ზღვარზეა. თავრობის მიერ დაწესებული აკრძალვების გამო ადამიანებს გაუსაძლის პირობებში უწევთ ცხოვრება. რეგიონებში, სადაც ოჯახების შემოსავლის და თავის რჩენის წყარო ძირითადად სოფლის მეურნეობის პროდუქციის რეალიზება იყო, ახლა მხოლოდ ასაკოვანი მშობლების პენსიის იმედად არიან. ხალხის ბედი არავის აინტერესებს, არავის. კოშკებს იშენებენ, მილიარდებს იშენებენ და ხელფასებს არ აძლევენ, პენსიებს არ აძლევენ გასაცოდებულ ხალხს. რო ლუკბაპური ბავშვებს პენსიიდან რაღაცით მიუტანოთ. ძალიან გვიჭირში, რომ მე სოფლიდან ვარ ჩამოსული, პენსია უნდა ავიღო და უნდა შევიდე წამლები, აი აფთიაქი ექვია გამოვიტანო, მე ყოფა. საკიდი ვერსად ვერაფერი ვერ მიგვაქვს, თუ ისმის რამე გვაქვს და აჰა, პენსიასაც რა შევცქერით ეს. რომ წავიდე წამალი იყო, მის საშუალებაც არ მაქვს. ტრანსპორტის აკრძალვის გამო უმუშევარი დარჩა შალვა ქვევიშვილი, რომლის ერთადერთი შემოსავალი მშენებლობაზე დღიურად გამომუშავებული 30 ლარი იყო. მისი სოფლიდან სამსახურამდე ტაქსით მგზავრობას კი სწორედ ამდენივე სჭირდება. სახლში, სადაც ის მარტო ცხოვრობს, ავარიულია და არც ისიცის, როგორ გადაიტანს ამ ზამთარს. დასახმარებლად ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართა, თუმცა უშედეგოდ. ისთვის ვია, რომ თუ კი ის ნამუშევარი ნამუშევარით ტაქსში წამოვა. თავზე მეგრევა სახლით, სოციალურზე მივედი დავწერე, უარი მითხრეს, ამ ბრმა უნდა იყო, ან კოჭლიო, ან მრავალშვილიანი რომ მოგცენო. მე მეაყოლეს თან ის რომ ამ სახლში არის ცხოვრებაო და რომ ციგრე იყოს, რომ მაინც ვერ მოგცემდო. თუ გადარჩები, ესაც ღმერთის ნება არის უკვე. ღმერთის იმედზე ვარ, თორე ამათ იმედზე ჩემი მტერი იყოს რა. იმისთვის რომ გადარჩნენ, ადამიანებს უწევთ არ დაემორჩილონ შეზღუდვებს და ოჯახის გამოსაკვებად ქუჩაში გავიდნენ. კომპენსაციებს, რომელსაც მთავრობისგან ელიან, ერთი კვირი სამყოფიც არა. ისევე როგორც მთელ ქვეყანაში უმართავი პანდემიის ფონზე, სოფლებში ადამიანები სამედიცინო დახმარებითაც ვერ სარგებლობენ. ზეთი 5.5 ლარის 1 ლიტრი. ნორმალურ ოჯახს 1 ლიტრი ზეთი 3 დღე არ ეყო. ძაღლად არავინ არ გარდეს, დამემართა ვირუსი, გადავიტანეს სახლში, ერთი თვე ვიწეთ. იმ ერთი თვის განმავლობაში სასწრაფო წარმოსულა ჩემს სახლში. პენსიის იმედად დარჩენილი მოსახლეობა შველას ითხოვს. ოლია სამხარაძე შვილთან ერთად გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ხიდისთავში ცხოვრობს. მას, ისევე როგორც სოფელში მცხოვრებ უმეტესობას, ტრანსპორტის მოძრაობის შეწყვეტამდე ხილი ბაზარში მიჰქონდა და ყიდდა. ახლა კი აღებული პენსიით არჩევანი წამლებსა და საკვებს შორის უნდა გააკეთოს, რომ იარსებოს. წამლის ფული არ მაქვს, ხანდახან რო არ ამყოფნის. შემოსავალი არხილის შემოსავალი მქონდა, ყიდიდი, დავდიოდი ბაზარზე, ახლა ვეღარ დავდივარ ტრანსპორტის გარეშე. და ბიჭიც უმშევარია, მე თვითონაც არაფერი ის არ მაქვს და. ხანდაზმულებს ახლა მთავარი მისია აკისრიათ. თავრობისგან მიტოვებულ ოჯახებს ცივი ზამთარი პენსიით გადაატანინონ. როგორ გადავიდან ამ ზამთარს? მე მგონი რომ ვერ გადავიდან.